The organic chemistry lab. Okay, so there is another lab to be. And there's some of our students and some of the faculty from. No, because there's four more that are going in the prep room just behind me. Infrastructure connects to the labs below where we'll have spectrometers and the really big equipment which students are using. Პირველ რიგში მინდა აღნიშნო რომ კარგია რომ ეს პროცესი დაიწყო, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტი ჩვენს უნივერსიტეტებთან ერთად უკვე წელს მეორე მიღება ექნება სტუდენტების და შესაბამისად მათ უკვე დახვდებათ ის თანამედროვე აღჭურვილობა, ლაბორატორიები, ინფრასტრუქტურა მოწესრიგებული, რომელიც აუცილებელია რომ ზუსტად ისევე განხორციელდეს საკათსასწავლო პროცესი, როგორც მაგალითად ეს კეთდება სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტში. პროცესი დაწყებულია, დღეს ჩვენ ვართ ჯავახიშვილის უნივერსიტეტში, სადაც მოეწყო უკვე ლაბორატორია, ერთი თითქმის დასრულებულია და ქიმიის ლაბორატორიაც ძალიან მალე დასრულდება, აღჭურული აბსოლუტურად თანამედროვე სტანდარტებით და იგივე პროცესები უკვე მიმდინარეობს ტექნიკურ უნივერსიტეტშიც და წელსვე დაიწყება მშენებლობა იმ ინფრასტრუქტურისა, სადაც უნდა განთავსდეს ლაბორატორიები უკვე ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში. ეს ნიშნავს იმას, რომ ზუსტად ის მიზანი, რომელიც დავისახეთ, რომ ამ კომპონენტის, უმაღლესი განათლების კომპონენტის ფარგლებში მომხდარიყო ჩვენი უნივერსიტეტების ინსტიტუციური და ტექნიკური, ასე ვთქვათ, გაძლიერება, მიდის გეგმაზობიერად, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ამ ქვეყნისთვის ძალიან საჭირო მიმართულებები იქნება აბსოლუტურად გამართული და საშუალება გვექნება, რომ ნამდვილად ხარისხენი საგანმანათლებლო პროცესი წავართოთ. ჩვენ ვიმყოფებით ქიმიის ლაბორატორიაში. ეს გახლავთ ნიმუში, თუ რა ტიპის ლაბორატორიებს თავაზობს სტუდენტებს სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტი საქართველოში. თანამედროვე სტანდარტების ლაბორატორიებში პრაქტიკული მუშაობის შემდეგ სტუდენტებს ეძლევათ საქართველოში ამერიკული განათლების მიღების შესაძლებლობა. ჩვენ აბიტურიენტებს წელს უკვე ბაკალავრიატის 4 ამერიკულ პროგრამას ვთავაზობთ კომპიუტერულ ინჟინერიაში, ელექტრონულ ინჟინერიაში, ქიმია, ბიოქიმიასა და კომპიუტერულ მეცნიერებაში, რომელიც წელს დაემატა. ჩვენი კურსდამთავრებულები დიპლომის მიღების შემდეგ შეძლებენ გახდნენ ტექნოლოგიური სფეროს ლიდერები და ამით შეუწყონ ხელი საქართველოს ეკონომიკის განვითარებას. დღეს ვეწვიეთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ქიმიის ერთ-ერთ ლაბორატორიას, რომელიც რეაბილიტირებული იქნა 1000 წლების გამოწვევის კორპორაციის მეორე კომპაქტის ფარგლებში. საქართველოში მიმდინარეობს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი უმაღლესი განათლების განვითარების მიზნით. ეს გახლავთ 30 მილიონი ამერიკული დოლარის დაფინანსება, რომლის ფარგლებშიც საქართველოში დავიწყეთ სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის ბაკალავრიატის პროგრამების შეთავაზება. მათ შორის ერთ-ერთი პროგრამა გახლავთ ქიმია, ბიოქიმიის პროგრამა, რომელიც მორგებულია შრომის ბაზრის მოთხოვნებს და მოგეხსენებათ, დღეს დამსაქმებელი ითხოვს კარგი პრაქტიკული გამოცდილების კურსდამთავრებულს და ლაბორატორია, რომელიც დღეს დავათვალიერეთ, სწორედ ამის გარანტიას მოგცემს, რომ სტუდენტები, რომლებიც აქ ისწავლიან, მიიღებენ აუცილებელ უნარჩვევებს, განათლებას და ცოდნას იმისთვის, რომ წარმატებით დასაქმდნენ. ჩვენ ვიმყოფებით ქიმიის ახალ ლაბორატორიაში, რომელიც სან-დიეგოს უნივერსიტეტთან ერთობლივი პროექტით საინჟინრო სკოლის ფორმატში გარემოდა, ხედავთ აბსოლუტურად სხვა გარემოს, თანამედროვე გარემოს. ის აღიჭურება თანამედროვე ტექნოლოგიებით, უკვე ჩამოტანილი აპარატურა, ნაწილი მაგიდებზე, მაგრამ მთავარი კიდე უნდა დამონტაჟდეს, იქნება თვისობრივად ახალი ლაბორატორია, რომელიც მისცემს საშუალებას, რომ უმაღლესი დონის სპეციალისტები გაიზარდონ და მაღალი დონის სამეცნიერო კვლევა ჩატარდეს.